საფულისდან გამოსთან ერთად განსაკუთრებით აქტუალური ხდება ინკლუზიური ტურიზმის მნიშვნელობა და მისი განვითარება ჩვენს ქალაქში. დღემდე უამრავი ადამიანი ბულვარის ტერიტორიის ნაწილობრივი, ხოლო სანაპირო ზოლის სრულიად არაადაპტირებული გარემოს გამო ზღვის გარეშეა დარჩენილი. რამდენიმე დღის წინ საზოგადოებას ბათუმის ბულვარის ადაპტირების სამომავლო გეგმები გააცნეს. გეგმის მიხედვით 2019 წლისთვის ეტლით მოსარგებლე პირებისთვის ზღვაში შესასვლელი პანდუსი დამონტაჟდება. პანდუსის საშუალებით გადაადგილება და ზღვაში შესვლა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს დამოუკიდებლად შეეძლებათ. კიდევ რა სიტუაციის ბულვარის ინფრასტრუქტურის ადაპტირება ამის შესახებ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ირაკლი ჯინჭარაძე უნდა შემოგვერთეს, სწორედ მასთან ერთად მიმოვიხილავთ ინფრასტრუქტურის ადაპტირების სამომავლო გეგმებს. შეგიძლიათ მოგზავნეთ ბატონო ირაკლი? მოგესალმებით. მოგესალმებით. აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ მადლობთ. აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჰეშტეგზე ვსაუბრობთ და ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ გარემო ნამდვილად უნდა იყოს ადაპტირებული ყველასთვის, ამიტომ გვიხარია, რომ გვაქვს იმის საშუალება, რომ სამომავლო გეგმებზე ვისაუბროთ. თქვენ უნდა გაგვაცნოთ აუცილებლად. თქვენ უნდა გაგვაცნოთ და უფრო დეტალურად უნდა გითხრათ ბულვარის რომელ ნაწილებს ეხებათ კონკრეტულად სამომავლო ადაპტირებული ინფრასტრუქტურა და როდისთვის იქნება ეს შესაძლებელი. კარგით დავიწყოთ მაშინ ბოლო შეკითხვით. შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა, 2019 წლის უკვე სეზონს, როდესაც გამოვაცხადებთ, ეს იქნება უკვე ალბათ გაზაფხულის ბოლოს, მაისისათვის უკვე სეზონის გახსნას, ალბათ როგორც კი გამოვაცხადებთ, ერთი ლოკაცია ადაპტირებული იქნება სრულყოფილად. სრულყოფილად ადაპტაციაში მოიცავს რას? რომ ის იქნება სრულყოფილად თავისი საშხაპეებით, თავისი გასახტელებით ადაპტირებული და ზღვაში ჩასასვლელი, რა თქმა უნდა, ის თავარი ტექნოლოგიური იქნება, რომელიც იქნება აკინის პროფილებით აწყობილი, რომელიც შუალებას მიცემთ სპეციალურ ეთში გადაშდომის შემდგომ ჩავიდნენ ზღვაში, იბანაონ და რა თქმა უნდა იქ დამხმარე ინსტრუქტორი იქნება, რომელიც უკვე დასაწყისში დაეხმარება და ამოიყვანს უკვე სრულყოფილი იქნება, მაგრამ ეს იქნება ერთი. მე არ მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს, რომ ჩვენ თლიანი სანაპირო ზოლი გვექნება ადაპტირებული ამ კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ კი ხედავთ, რომ თქვენ წინა საუბრიდანაც ჩანს, რომ ჩვენ ახლა ვიწყებთ ამ ნაბიჯების გადადგმას და მივდივართ იმისკენ, რომ განვითარდეთ და საერთოდ ინკლუზიური ტურიზმი შევეხოთ და სანამ ინკლუზიური ტურიზმი შევეხებით, ჯერ ჩვენს მოქალაქეებს ადაპტირებული გარემო უნდა შეუქმნათ. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ერთი გავაკეთოთ, ნახოთ თუ ის გამართლებს, რა თქმა უნდა, უკვე მეორე მესამე. ბატონო ირაკლი, თქვენ ნაბიჯებზე ისაუბრეთ, ჩვენ გადაცემას არაერთხელ მაგდამაც აღნიშნავთ, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ჰეშტეგია ეს და სანამ უშუალოდ პროექტის ესკიზებზე გადავიდოთ ამ ჩვენ მაყურებელთან ერთად ნახოთ, აუცილებელია ნახოთ ის ვიდეო, ჩვენ 2017 წელს თომა გაგაბაძესთან ერთად მიმოვიარეთ ეს გარემო, ანუ ზოლს გულისხმობ, უშუალოდ ზღვის ზოლს და ნახეთ რეალურად რა სირთულეების წინაშე არიან ხოლმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები და ჩვენ შეგვიძლია ეს ვიდეო ნახოთ და შემდეგ უფრო დეტალურად გავაგრძელოთ საუბარი. ლივსავეთ. ვერავდი ვარ. შეიძლება მაქვს ხოლმე სურვილი, რომ ზღვის პირა ზოლში გავიარო, ბულვარს დავათვალიერო და მეგობრებთან ერთად უბრალოდ გავისეირნო, მაგრამ ძალიან ბევრი ბარიერი ხვდება სანამ მივალ დანიშნულების ადგილამდე. პირველი ბარიერი დაიწყება უკვე ქუჩიდან, სანამ ზღვის პირა ზოლზე გადადიხარ. ხომ შეიძლება აღნულოვანი დონე იყოს და არ ჩავეხათ თქვენ მასა. ფაქტობრივად გამიმართლა, ახლა ისეთი ადგილის შევხვდა, რომ დაუბრკოლებლად ამოვედი. პირდაპირ დავხვდა ზღვაზე გადასასვლელი და ნახოთ აბა რამდენად არის შესაძლებელი მისი სარგებლობა. აქ რო წყვეტაა, თავისუფლად შეიძლება, რომ ეტლმა აიხვიოს ეს ადგილი და აღარ გააგრძელოს. სამწუხაროდ ეს გადასასვლელი ვერანაირად ვერ აკმაყოფილებს ვერანაირ სტანდარტს, ძალიან ვიწროა და ვერ მოგვრონდება ეტლი აქ. მეორე ის, რომ არა ამდგრადი და აი მთავარ პრობლემას ახლა წავაწყდით. ზღვამდე დაახლოებით 50 მეტრია, მეტი თუ არა, და ეს ფილიკი აქ სრულდება. აქედან უნდა ჩაგიყვანოს 4-მა ან 5-მა ადამიანმა მოუხერხებელ პოზაში, მოუხერხებლად
და წვალებით ძალიან ლამაზია ზღვა, მაგრამ სამწუხაროდ მიუწოდომელი და ასე შორიდან მიწევს ყურება. იმიტომ რომ არ მინდა დათრგუნულად ვიგზნო თავი და ხელში აყვანილი მატაროს ვიღაცებმა აქედან იქ. გარდა ხალხი ისვენებს, საიდან ჩამოდიან ბათუმში და ჩვენ კიდე აგერა უყურებთ შორიდან ბათუმელი ხალხი. იქნებ გაგვიმართლოს და ვიპოვოთ რამე სტანდარტებსაც სულ. აი მივადექით მორი გადასასვლელს, რომელსაც ნახავთ ახლა რამდენადაა და რამდენად კი არა და ჩასასვლელი არა აშკარად. არანაირად და გამორიცხულია. თან ვიწროა და შანსი არაა რომ ამაზე გადავიდე. შეკეშინდა. ვიპოვეთ მესამე გადასასვლელი. ჩასასვლელი არის ძალიან მაღალი და ოპა. დამეხმარეთ ხალხო. აშკარად ხაფანგში მოუყევი. ველოსიპედები რა უბედურება, უნდა გაიტანო? საი ვერ შევდივარ. ვერ შევალ. აქედან უნდა ჩავიდე მაშინ. რა აზრია ხო? ძალიან მაღალია. დამეხმარები, არის ბოლომდე გადასასვლელი? ბოლომდეა, ზღვამდეა? ძალიან ხოლმე არა, აგერ არ ხარ. ვალე ხოლგაროა. ბაცი მაგის ცოტა ქვევითაც არის რა. აბა დამეხმარე აბა. მადლობა. აუ აქ ჩატეხილია საერთოდ. ამანძილის გამოვია რე ახლა მთელი ამანძილის განმავლობაში არსად არ შემხვედრია საპირფაროში რომელიც იქნებოდა მისაწვდომი ეთნოსარგებელი ადამიანისთვის და ეს ინკლუზიური ტურიზმის ძალიან დიდი მინუსია შეიძლება კაფეებში ან კაფეების საპირფაროშორებით ვისარგებლოთ თუმცა არსად არ არის ადაპტირება უზრუნველყოფილი რომ ეთნოსარგებლებ შეძლოს საპირფაროშოთი სარგებლობა საათზე მეტია მოძრაოთ ბულვარის ტერიტორიაზე და ერთი ეთლით მოსარგებელი ადამიანიც არ შეხვედრია რომელიც დამოუკიდებლად მოძრაოს მხოლოდ იმიტომ მთელი ბულვარის ტერიტორია არის ბარიერებით სავსე არა არა გამორიცხულია აქაც ასვლა ანუ ბულვარის ტერიტორიაზე ვერ შოპინგებ ამ კაფეში რომ მოხვდეთ, აქედან უნდა ავიდეთ წესით, მაგრამ აი ნახეთ წინ მაცივარი დგას და აქ ტირსისვრია. თქვათ ამოვედით ხო? აი თხილად ჩამოვა. მუშაობა დავიწყე ტირში. და აი ამ ბარიერს ვაწყდებით, კაფეში ვერ მოხვდებით ვერანაირად. ახლა უნდა მოუბრუნდე აქ მე. მაგრამ ვაი. ვაი რომ რთულია და აქ ხალხს უნდა. ბოდიში, ავილი რა. ალოა. ერთადა თუ მისაწვდომი არის ღია ტიპის კაფეებია მისაწვდომი. თუ წვიმს და დახურულ ტიპის კაფეში კიდე შეხვიდე, ვერ შეხვალ. აი ეს არის ერთ-ერთი საფრთხისმცველი პანდუსი კიდე, რომელზეც შეიძლება ჩასვლა, მაგრამ არ არის უსაფრთხო, მე უბრალოდ რისკავ.
და ამოსვლა გამორიცხულია. შანსი არა რომ აკეთლი ავიდეს. და ამას ქვია მისაწვდომობა ბულვარის. ეს არის დაცინვა პირდაპირ. არის ადგილები სადაც შესაძლებელი ასვლა, მაგრამ რუკით ხო არ უნდა გამოდიოდე ბულვარში, არა სადა არის სასასვლელი და სადა არა, სადაც მოხვდები იქიდან გინდა რომ გადახვიდე ზღვაზე. Ну ზღვაზე უკვე ცოტა ისეთი ნათქვამია. გადაჭარბებული ზღვაზე გადასვლა უკვე მიუწვდომელია იმდენად სხვა. ძალიან სამარცხინოა, უკვე მერამდენია ეს. ბუჩქია, საერთოდ ვერავა იქ. საერთოდ ჩანასახშიც კი არაა ინკლუზიური ტურიზმი საქართველოში. თომასთან ერთად კიდევ უამრავი ადამიანი იბრძოდა და იბრძვის დღემდე იმისთვის, რომ ეს გარემო იყოს ნამდვილად ადაპტირებული. ხომ არ გსურთ შემთხვევით შეფასება ვიდეოს? რა თქმა უნდა, შეფასებაც მსურს და მე მინდა საზოგადოებასაც აღვნიშნო ამ კადრებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს კადრები არის 2017 წლის, 2017 წლის შემდგომ, 2018 წელში კიდე გაიხარჯა ბიუჯეტიდან სახსრები და არის უფრო მეტად ნაბიჯები გადადგმული არის. მე ამისათვის მინდა საერთოდ მადლობა გადავხადო კიდე თომასს, იმიტომ რომ თომას წყალობით ჩვენ 2017 წელში უფრო სწორად სანაპირო ზოლზე ასასტელი ეხა ბოლოში, სადაც იყო რომ ვერადიოდა სანაპირო ზოლზე არიყო. კი, ჩვენ კადრები გვაქვს, შეგვიძლია თომა იყო მოვიდა, როდესაც ჩვენ ვახორციელებით აღნიშნულ პროექტს, ის არის მაინც ეგლის ნაწილი და ვტოვებდით იმიერ სახით, რა თქმა უნდა ვტოვებდით პანდუსებს, მაგრამ თომა მოვიდა თავის მეგობრებთან ერთად და ითხოვა, რომ თუ შესაძლებელია, რომ თლიანად ადაპტირებული იყოს და არ იყოს კიბეები და ჩვენ ამდვილად იმის ყავით ხელმძღვანელობა საპროექტოს მიმართეთ, რა თქმა უნდა და შევიტანცულება და დღეს ბულვარის ის ყველა ასასტელი არის ადაპტირებული და მაგისათვის მინდა მე ესეთ ხალხს მადლობა გადაუხადო და რაც შეეხება ჩვენ პრეზენტაციას, რა ჩვენ წარვადგენთ ინკლუზიურ ტურისტთან და საერთო ადაპტირებულ გარემოსთან, რატო გავაკეთე, მაგალითად რატო მივიღეთ სტაფმა გადაწყვეტილება, რომ ჩვენ უნდა გაგვეკეთებია საჯარო და რატო უნდა ჩართულიყო არასამთავრობო და თვითონ ეს პირები. იმიტომ რომ ზუსტად 2017 წელს ჩვენ თომამ გააჩვენა, რომ მისი ჩართულობით როგორ შეიძლება უფრო მეტად ადაპტირებული იგივე სახსრები და იგივე ბიუჯეტის თანხებით გაკეთდეს. ამიტომ იყო ჩვენთვის პრიორიტეტული, რომ ეს ხალხი ჩართულიყო და მე ამიტომ ძალიან ვაფასებ, ისინი ძალიან ნიჭიერები და ძალიან მოაზროვნეები არიან და ესეთი ხალხი ჩვენ და საზოგადოების ნაწილი გვჭირდება. მე ყოველთვის ხალხს გავუწვდი მაგათ და ჩემთვის ისინი არიან ისევე როგორც ჩემი თანამშრომლები. ისინი იქნებიან ამ პროექტში ჩართული და ისინი მიიღებენ იმ ადაპტირებულ გარემოს, რომელსაც დღეს თავრობა, სამინისტრო და ბულვარის ადმინისტრაცია თავაზობს. ვისთვის იქნება ადაპტირებული? მხოლოდ ეტლის მოსარგებლეებისთვის, უსინათლოებისთვის? იქნება მთლიანად ადაპტირებული. მე ვამბობ ამას, რომ რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში კეთდება ეტლით მოსიარულესათვის, იმიტომ რომ ძალიან ჭირს, მაგრამ მე ვამბობ იმას, რომ ჩემს ხელმძღვანელობის დროს მე ვამბობ, რომ საერთოდ თლიანად უნდა გახდეს ადაპტირებული. დღეს ადაპტირება არ არის მხოლოდ ის, რომ ეტლით მოსიარულე ადამიანს უჭირს ან უსინათლო ადამიანს უჭირს. უფრო მეტად რა თქმა უნდა იმათვის უნდა ვიზნოთ, იმიტომ რომ ისინი თვითონ უნდა გადაადგილდებიან მხოლოდ მარტო, მაგრამ ელემენტარული მე ვამბობ ეგრე, რომ მე მყავს სამი პატარა ბავშვი, ოჯახთან ერთად გამოვდივარ მეუღლესთან ერთად და ორი ეტლით მიწევს გადაადგილება. თუ ვინმე არ დაგვეხმარა, ვერ გადავადგილდებით. ამიტომ თლიანად უნდა გახდეს ქალაქი ადაპტირებული, რა თქმა უნდა ბულვარი. ახლა მე ბულვარის ხელმძღვანელი ვარ და ბულვარზე ვისაუბრებ და რაც შეეხება პირველი ნაბიჯები იყო გაკეთებული, უშედეგო იყო, იმიტომ რომ შეიძლება არისო ინდონეზია ჩართულობა და მაგრამ დღეს იმ პროფესიონალთა ჯგუფთან ერთად ჩვენ ჩავრთავთ რა თქმა უნდა ამ ხალხს, რომელსაც ვაკეთებთ და ჩვენ მივიღებთ შედეგს. ჩვენი მაყურებელი უყურებდა ეკრანზე გასულ იმ ესე ვთქვათ კონცეფციას, წარმოდგენილ ესე ვთქვათ ვიზუალურ ხარეს, რომელსაც თქვენ ცხედავთ აი სტუდიაში. საინტერესოა, თქვენ თქვით რომ თქვენი ესე ვთქვათ გამოწვევა იმ ვითარებაში ამ ხანში რამდენ ხანიც იქნებით ამ პოზიციაზე, რომ მაქსიმალურად ადაპტირებული გახდეს ბათუმის ბულვარი. თქვა ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტული ვადები თუ არის განსაზღვრული, თქვათ სამუშაოები როდის დაიწყება, ან თუნდაც ბატონმა გიორგიმაც აღნიშნა, რომ აუცილებელი არა მხოლოდ ამ მსგავსი კონცეფციების დაგეგმა, რომ ბიუჯეტის დაგეგმვაშიც აი ამ მიმართულებით მათი თანამონაწილეობა. საინტერესოა 2019 წლის ბიუჯეტში ეს სახსრები თუ არის გაწერილი? რა თქმა უნდა, ბატონი გიორგი რო სწორად აზროვნებს, ზუსტად იმიტომ მიმართავ ჩვენ ბატონი გიორგისნაირ ადამიანებს. ბატონი გიორგიმ აღნიშნა, რომ ყოველთვის საჭირო არის, რომ იმ დროს ჩართულობა მოხდეს, როდესაც გეგმარდება რაღაცა. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ზუსტად იმ დროს მოვიწვიეთ ეს ხალხი, იმ დროს დაუძახეთ, იმ დროს გამოუძახეთ ხელი და უთხარით, რომ მოდით ვითანამშრომლოთ და დავგეგმოთ ერთად. დღეს ჩვენ გვაქვს რა? ეს ვიზუალური, რასაც ჩვენ ხედავთ, ჩვენი მოქალაქეები, ახლა თქვენი მაყურებელი ხედავთ ეკრანებზე ამ ადაპტირებულ გარემოს, ეს არის ანალოგიური ქვეყნების ქალაქების სანაპირო ზოლებისგან აღებული და სამსახური, რა თქმა უნდა, ბულვარის ადმინისტრაცია, მინისტრიც და თავმჯდომარეც ფიქრობს, რომ მინიმუმ ესეთი უნდა იყოს.
ამავე დროს ვიწყებთ უკვე რას, გამოვაცხადეთ ტენდერი საპროექტო სამუშაოებზე, როდესაც გამოიმარჯვა უკვე საპროექტო სამუშაოებს, გამარჯვებული კომპანია არის ŠPS SABA, იმ მეორე თუ მესამე დღეს გავაკეთეთ პრეზენტაცია, მოვიწვიეთ ეს პირები და ვეუბნებით, რომ აი ბიუჯეტიდან არის გამოყოფილი თანხაზე, ნუ მინისტრი, თავმჯდომარე ვალდებულებას გვაკისრებს, რომ გააკეთეთ ადაპტირებული იყოს სრულყოფილად ადაპტირებული და არა ის, რაც მანამდე კადრებში ვნახეთ. გამოიყო თანხა, გავიმარჯვა საპროექტომ. დარჩა რა? უნდა შესრულდეს. როდესაც შესრულდება და შედეგი მივიღო სრულყოფილი, ვაკეთებთ რას? ვიძახებთ იმ ხალხს, რომელი ხალხისთვისაც ჩვენ ამას ვაკეთებთ. ამაზე მეტი თანხვედრა ერთმანეთთან შეუძლებელია. მე ამიტომ ვარ დარწმუნებული და ამიტომ ჯერა რომ 2019 წელს ადაპტირებული გარემო ჩვენ გვექნება სრულყოფილი. ანუ 2019 წლის ბოლოსკენ თქვენი 2019 წლის დასაწყისში ვადები არის მაგეთქეთ. ახლა ორი თვის მანძილ სადღაც 60 დღე აქვს საპროექტოს, რომ წარმოადგინოს სრული პროექტები, მაგრამ ჩვენ ამის გარდა სხვა ინფრასტრუქტურული პროექტებია, ვინაიდან ეს იყო ჩვენთვის პრიორიტეტული პროექტები, ჩვენ პირველი მოვთხოვეთ ეს პროექტები დაემზადებიათ. როდესაც დამზადდება ეს პროექტი, სადღაც ალბათ 2 კვირა, მაქსიმუმ 3 კვირის შიგნით დასრულდება. როდესაც მოგვაწვდიან, ჩვენ უკვე 20 ნოემბრის შემდგომ სახელმწიფო შეზღუდვების კანონმდებლობის თანახმად შეგვიძლია გამოვაცხადოთ სამუშაოებზე ტენდერი 2019 წლისთვის. რა თქმა უნდა, იქ ალბათ სავარაუდოდ იქნება 3-4 თვიანი სამუშაო, სადღაც აპრილის ბოლოში. მე ესე ვარაუდობ და ვფიქრობ, იმიტომ რომ გამოცდილება მაქვს ახლა მსგავსი პროექტებთან არაი ზუსტად ადაპტირებულ, თამარა სამუშაოების გამოცდილება მაქვს და მე ვამბობ, რომ ალბათ სადღაც აპრილის ბოლოს, მაისის დასაწყისში იქნება ადაპტირებული. თქვენ კონკრეტული სამუშაოების თქვით გაცემის დასაწყისში, რომ არეგონოს მოსახლეობას თითქოს მთლიანი ზოლი, აი კონკრეტულად რა გაკეთება, ესეც მოუთხოვთ და ჩვენ ვაკეთებთ სხვადასხვა, საერთოდ ბულვარის ადმინისტრაციის ინფრასტრუქტურული კუთხით აქვს ძალიან ბევრი სამუშაო დაგეგმილი, მაგრამ ამის გარდა ჩვენ რადგან შევეხეთ ინკლუზიურ ტურიზმს, მაგრამ ინკლუზიურ ტურიზმამდე ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ იყოს ადაპტირებული და იმ ჩვენ მოქალაქეებს მიუცეთ ერთხელ და სამუდამოდ საშუალება, როდესაც გამოვა სანაპიროზე, ჩავიდეს სრულყოფილად, ჩავიდეს ზღვაში, იბანაოს, ამოვიდეს და იმის შესაბამის ინფრასტრუქტურა დაახდეს, რომ შხაპი მიიღოს და შემდგომ გასახლებში შევიდეს, გამოიცვალოს თავისით. ამას ჩვენ პირდები და ვამბობთ და ვაკეთებთ და გავაკეთებთ 2019 წლის ზაფხულისთვის, მაგრამ ეს იქნება ერთი ლოკაცია, მაგრამ ეს ერთი ლოკაცია არ ნიშნავს იმას, რომ ერთი ადამიანი რო ჩავა, შემდგომ დანარჩენს რიგში დადგომა მოუწევს. არა, ეს სტაციონალი იქნება ერთი, მაგრამ ამასთან ერთად დამატებით იქნება 10 ან 6 7 8, ანუ 10-მდე ვფიქრობ სავარძლის შეძენას. როდესაც ერთი ჩავა, რა თქმა უნდა, მეორე ჩავა, მე ერთი ამ, ნუ 10 ადამიანს ერთდროულად შეეძლება ჩასვლა. ამასთან ერთად ჩვენ ვაკეთებთ სამ საპირბაროში, სადაც იქნება ადაპტირებული, სრულყოფილად ადაპტირებული, რომელსაც ადამიანს თავისი ხელით შეეძლება ღილაკს დააჭერს, კარი გაიღება, შევა და ნუ ასევე ვაკეთებ ჩვენ საბავშვო კუთხის განახლებას ახალ ბულვარში. საბავშვო კუთხის განახლებასთან ახალ ბულვარში, ძველ ბულვარში, საბავშვო კუთხე, სადაც არის, იქ ვამატებთ საქანელებს. სპეციალურად ადაპტირებული იქნება. იქნება მაგიდები, სადაც იქნება ბავშვი შეიძლება მივიდეს ეტლით და ითამაშოს ქვიშაში, ისე რომ არ დაჭirdეს სხვისი დახმარება ან გადმოსვლა ეტლიდან. ამიტომ ბევრი სხვა იმასთანაც იქნება. ასევე კიდევ ამატებთ ჩვენ ზღვაზე ჩასასვლელ ბილიკებს, არა ისეც როგორიც კადრებში იყო უკვე სრულყოფილად, რომელიც იქნება იმ ერთ თლიან ლოკაციაზე გაკეთებული, ისეთ ჩასასვლელს 16-ს ამატებთ თლიანად სანაპირო ზოლზე, მაგრამ ის სტაციონალი რითი ზღვაში ჩავა, ჯერჯერობით ერთი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ბიუჯეტს უნდა გავფრთხილდეთ, უნდა ვნახოთ თუ ის შედეგს დადებს, მე პირობას ვიძლევი, რომ შეიძლება მიმდინარე წელსაც მოვასროთ დამატება ერთი ლოკაციის. ეხ ბატონო, ეგრე ერთ კითხოსაც დაგიცოთ, საინტერესოა ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში მე პირადად მივწევი ვარ ისეთ ფაქტს, როდესაც სამუშაოს პროცესში თვითონ უშუალოდ მუშავიც იყო დასაქმებული, მაგალითად ადაპტირების კუთხით, აი ესეთი ტიპის დახრილობის რაღაცებს კეთებდა და უშუალოდ მონიტორინგი და ზედამხედველობა რამდენად იქნება, რომ რეალოდ ის ფული, რომელსაც თქვენ თვითონ უნდა გაუბრთხილდეთ, რამდენად კარგად, ისე ვთქვათ, მივიღებთ იმ შედეგს, რაც აუცილებელია. ანუ რეალურად მივიღებთ სტანდარტის ტიპის, ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა მივიღებთ. მე გეტყვით ერთს, რომ ეხა მოდით ასე მარტივია, როდესაც წარსულში ჩვენ საუბრობთ, რომ ვიღაცა გავახეთ ჩემს უკან ჯერ ბევრი ისრომეს, რომ დღევანდელ დღემდე მოსულიყო და მე მადლობა უნდა გადავხადოთ. დღეს ჩვენ შეიძლება უკვე საუბრობ ზღვაში ჩასასვლელ პანდუსებზე, მაგრამ გარკვეული დროის უკან საერთოდ ბულვარში ადაპტაცია არ იყო და საერთოდ ვერ შემოდიოდა ვიზიტორი და რიგი ხელმძღვანელებმა გააკეთეს და მოვიდა ამ დონეზე. მონიტორინგს რაც კი შეეხება, მონიტორინგი რა თქმა უნდა იქნება, ჩვენ გვეყოლება დაქირავებული ტექნიკური ზედამხედველი, რომ ეს პროფესიონალი ადამიანი, რომელიც თავისი სიმაღლებს იქ რავი ყველაფერს შეამოწმებს, ასევე იქნება ჩვენი სამსახურისგან გამოყოფილი ინსპექტორების ჯგუფი, იქნება ყოველთვის სამუშაოების მიღების დროს და პირადად მე და ამ პროექტს მე მგონი თელი საქართველო დააქვირდება, ის ნამდვილად შედეგობრივი იქნება თუ არ იქნება. ძალიან დიდი მადლობა ამ საუბრისთვის, ამ ანონსისთვის. ირაკლი ჯინჭარაძე, ბათუმის ბულვარის დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.